მოგესალმებით მეგობრებო. ვართ ისევ Skin Club-ზე. ხო და დღეს გვაქვს 1000 დოლარი დეპოზიტზე. რაღაცა დაემატა საიტზე verify. Verify რო გაიაროთ, რაღაცებს გაძლევთ მე მგონი, ხო და. რაღაც кейსსაც გაძლევთ მე მგონი უფასოდ, არ ვიცი ზუსტად, მაგრამ შეგიძლიათ გაიაროთ ვერიფიკაცია, მე მეზარება. მოკლედ 1000 დოლარი გვაქვს დღეს, Skin Club-ზე ვართ, როგორც ხედავთ, აღწერაში იქნება ჩემი პრომო კოდი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერიცხება 7% ზეიდან. და ლაიქი თუ ეჭვან ეს ვიდეო, არხიც გამოიწერეთ, ეხლა კიდე შევუდგეთ უკვე openings არა, battles. ბეთლი დიდი ხანი არ გავკეთებია. ერთი კაი ბეთლი მოვუცხოთ მაგის დედაც ვატირე. მაქსიმუმ 160, მინიმუმ 15. აი ესეთი кейსები ამოვაგდოთ. სკპროთი დავიწყოთ. იყოს ესეც. ესეც იყოს. ცოტა გაციებული ვარ. ბექამ გადამომდო და დამრჩა სამწუხაროდ. ესეც იყოს. აქ რა გვაქვს? ეს Purple Rain-ი იყოს. 1000 დოლარი გვაქვს სულ. ექსკლუზივი იყოს. Piece of Luck Glover. რა თქმა უნდა, Maelstrom-ი. მოდი ეს ამოვიღოთ ჯერ ეს შევსო და მერე ეს. რომელი? Survival-ი ჩავსვათ, მოდი აქ. 560-ზე ვართ უკვე. რა ამბავია? მონღოლებმა რა დააშავეს? ან კარიგანამ რა დააშავა? კაი, ეხლა უკვე ჩემ კეისებს ჯევისვა. რამდენი გვაქვს? 15 გვაქვს. ბევრი გამოგვივა ძალიან. დავაი, დოპლერი. Lady Lucky. ეს მოგვდის? ეს აღარ მოგვდის. მოდი Lady Lucky დავტოვოთ და ესე იყოს. და 108, 104 დოლარი გვაქვს. 100 დოლარიანი რამე ჩავსვათ კიდე ერთი. მე შორი როგორ უნდა დაგვავიწყდეს პტო? არ ვიცი რა. ეს მოგვდის? ზუსტად. რედი ვარ. ტაკ, აქ რას ვარ? ექსკლუზივები, რა თქმა უნდა. ექსკლუზივების გარეშე ჩვენ არ შეგვიძლია. ბოტებთან ერთად, რა თქმა უნდა. Private, რა თქმა უნდა. Crazy mode შენი მოდ არ გვინდა, დავუშვით. 19 кейსი გვაქვს. ვიგებთ უკვე იდეალურად, მშვენიერია. აქ ნიჩია გვაქვს როგორც ხედავთ. ნუ აქ ცოტა მოგვიპოვონ, მაგრამ მაინც წინ ვართ, გაჯერობით. მოიმ ექსკლუზივი დავუგდო რა ბალია ნახე რა. და რა უდევს ახლა? ანუ ეს არა უშავს, ეს არა უშავს. კიდევ კაი რომ სხვა რაღაცა არ დავუგდო უკეთესი. მეთქი კიდე უგდებ ექსკლუზივს და აბა რა გინდათ ჩემგან. კაროჩე, სადაც ნიჩია გვაქვს რა, მაგრამ უნდა წავიდეთ ეხლა რამენაირად წინ. Piece of Luck-ში მიდი რა. რაღაცა უნდა იკისროს. აქ ნიჩია. დანა დაგვიგდე აქ უეჭველი. კაროჩე, ერთი რამე თუ არ დაგვიგდო ნორმალური, ანუ თანხა არ შეიკვრება იმხელა, რომ რაღაცაზე სათქმელი გვქონდეს. აი აქ დაგვიგდე. დოპლერი. ეს არა. ნახე. მედუზა აქ თუ არ დაგვიგდო წავაგეთ. რა დავუგდო ხალხო იქ აი ესეთი 1000 დოლარიანი დანა დავუგდო. იმენა ეგრევე მოგვიგო ძმამ. და წაიღო 2000 დოლარი. და იქიდან რო არ დაეგდო, ჩვენ ფულში ვიყავით ჩათვალეთ. რაც შევედი იგივე. და წავაგეთ რა. კაი, ჩვენ ეს ფული კი წავაგეთ, მაგრამ არავინ არ იცოდა რომ აქ მე აპგრეიდებში შევდიოდი, სადაც მშვენიერი კეისები მაქვს. რამოდენიმე აპგრეიდი გავაკეთოთ. არ გაგვიმართლა ბეთლებში. წავედით აპგრეიდებში. 400 დოლარი, 1000 დოლარში. აი ეს რა თქმა უნდა მარცხნივ, იმიტომ რომ მარჯვნივ აღარ გვიგდებს რატომღაც. და როგორც ხედავთ, გამოვიცანი პირველივე. პლუს 600 დოლარი. მშვენიერია. პირველი მომწონს. შემდეგი ჩვენი სკინი არის 450 დოლარიანი, რომელიც ისევ 1000 დოლარში გადაიცვლება, მაგრამ დანახვა გვაქვს ეხა. ხელთათმანები. 40%. აი ეს. ხვდებით? ძალიან სერიოზულ ხოლზე რო ვარ, ანუ თქვენ თუ ხვდებით ამას. ეს მეორე აპგრეიდი წამოიღო ზერონომ. მესამე რა ქონდა? 460, იგივე 1000 დოლარში. კაი, ხელთათმანები გვაქვს. დანა გვაქვს. დანაზე ხო გადაცვალე. მეორე რა გეჭირს? კალაშნიკოვი 1026 დოლარი. 40%. ისევ მარცხნივ ვაგდებს. ოღონდ აი ესე. ჩალო, ანუ ჩემ სიძლიერეს თუ ხვდებით, თქვენ ეს ვიდეო უნდა დაალაიქოთ, არხი გამოიწეროთ, იმიტომ რომ მე ძალიან ძლიერი ვარ და აზრი არა აქვს. თითქმის 16000 დოლარზე ავედი. წავაგეთ ბეთლებში, გადმოდი და დააგდე სეტი. დანა, ხელთათმანი, კალაშნიკოვი. იდეალურია ეს ყველაფერი. ძალიან ლამაზი კალაშა გვაქვს, ძალიან ლამაზი დანა და ძალიან ლამაზი ხელთათმანები. დღეისათვის სულ ეს იყო. დაალაიქეთ ეს ვიდეო აუცილებლად, იმიტომ რომ მე არ ვიცი ეს წააგო და მერე უცბად სამი აპგრეიდი ზედიზედ თან გამოისნო სამივე კუთხე, ესე არ ხდება ყველა ვიდეოში, ხო? დამეთანხმებით. ძალიან ძლიერი ვარ რა. რამდენი მოიცა და ერთ წამით აპგრეიდებს შევიდი აქ. კაროჩე, 400-იანები შევიტანე და 600, 600, 600. 1800, 800 დოლარის პლუსში ვარ დღეს, ნიჩივო. დაჟე მოიცა როგორ 800 დოლარის, მეტი არა? მეტი უნდა ვიყოთ. 1000 დოლარამდე ვარ პლუსში მოკლედ რა. მოკლედ, დაალაიქეთ ეს ვიდეო აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან ხოძე ვარ. არხიც გამოიწერეთ. აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხება 7% ზემოდან. ნუ ჩარიცხვა რითიც ხდება, კი იცით, სკინები, PayPal-ი, ნებისმიერი ბარათი არ აქვს მნიშვნელობა. დღეისათვის სულ ეს იყო. ძალიან ხოძე ვარ, აზრი არა აქვს. აბა თქვენ იცით, მომავალ შეხვედრამდე, პაკა.